მზადება საიუბილეო საღამოსთვის თითქმის 50 წლიან შემოქმედებით საქმიანობას ცნობილი კომპოზიტორი და დირიჟორი ვახტანგ კახიძე 65 წლის იუბილისადმი მიძღვნილ კონცერტზე შეაჯამებს. ფრაგმენტები სხვადასხვა ნაწარმოებიდან, სტუდენტობის დროს შექმნილი კომპოზიციები, უნიკალური ჩანაწერები და საინტერესო ისტორიები. საღამოზე მაესტრო მთავარი მთხრობელიც იქნება. მსმენელი კონცერტებზე როგორც ცოცხალ მუსიკას, ისე აუდიო ჩანაწერებს მოისმენს. საიუბილეო საღამოები ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში 23 და 24 მარტს გაიმართება. კონცერტი იწყება ისე, რო არის სიბნელე, რო გამოქვეყნდა სცენაზე, ჩართავ დაერვი სამათებს და რაოდენამე რო დაიწყებ, იმაზე გამოდიო მე. ასე შემოვა სცენაზე ამ საღამოს მთავარი გმირი, კომპოზიტორი და დირიჟორი ვახტანგ კახიძე. 65 წლის ისტორიებს, განვლილი შემოქმედებითი ცხოვრების დეტალებს რამდენიმე დღეში ერთგულ მსმენელს გაუზიარებს. დირიჟორი და კომპოზიტორი საიუბილეო საღამოსთვის ემზადება. 60 წლის თავზე 5 კონცერტი გავმართეთ სხვადასხვა ჟანრში. აღარ მინდოდა ამის გამეორება ესეთი ფორმით და მინდოდა რომ ერთ კონცერტში ჩატეულიყო, ვინაიდან ახლა 65 წელი არ არის ესეთი იუბილე როგორც 60 და 70. თვითონ აი სიამ რაც მივიღე ხო დრაფტმა რაც ჩამოწერე, აბსოლუტურად დამარწმუნდა იმაში რომ თლიანად ვერცერთი ნაწარმოები ვერ შესრულდება, ამიტომ რაღაც ფრაგმენტები ავირჩიე და უკვე რაღაცნაირად თავისით მოხდა აი მიკარნახასავით რა აი ამ ჩემი ნაწარმოებების ნუსხამ ის რა ფორმით უნდა ჩამოყალიბებულიყო საბოლოო ჯამში ეს კონცერტი. თითქმის 5-10 წელია სცენაზე დგას. შესაბამისად მოსაყოლიც ბევრია. თხრობასაც ბავშვობიდან დაიწყებს და საინტერესო კონკრეტული დეტალებით გააგრძელებს. ყველასათვის კარგად ნაცნობ მუსიკასთან ერთად მოისმენთ ისეთ კომპოზიციებსაც, რომელსაც შემოქმედებითი ცხოვრების დასაწყისში ქმნიდა. მის მიერ სტუდენტობისას ჩამოყალიბებული ჯგუფის შვიდკაცას ჩანაწერს, სადაც საგალობელს მღერიან. მოისმენთ ამავე გუნდის ჩამოყალიბების ისტორიასაც. ამავე საღამოზე პირველად შესრულდება ნაწარმოები, რომელიც 19 წლის ვახტანგ კახიძემ ბაბუის ივანე კახიძის ხსოვნას მიუძღვნა. შესრულდება ჩემი სხვადასხვა ჟანრის ნაწარმოებები. ამავე დროს შესრულდება სამანაირად. რაღაც ნაწილი შესრულდება ცოცხლად. ნაწილი შესრულდება ჩანაწერში, აუდიო ჩანაწერში, სპეციალურად არ ხმარობთ ვიდეოს, იმიტომ რომ თვალს ძალიან დიდი ნაწილი მიაქვს ყურადღების, ამიტომ მე მინდა რომ კონცენტრირებული იყოს მარტო მუსიკაზე მსმენელი. და მესამე ნაწილი არის ეს, ესე იგი, ესეთი შენაერთი ჩანაწერისა და ზევიდან ორკესტრის სწორად დაკვრის. საიუბილეო საღამოზე ვახტანგ კახიძის შემოქმედებას თბილისის სიმფონიური ორკესტრი, სახელმწიფო საგუნდო კაპელა, ანსამბლი მძლევარი, სოლისტებთან ქეთევან ქართველიშვილთან, მიხეილ ედიშერაშვილთან და გაბრიელ ჩომახაშვილთან ერთად წარმოგვიდგენენ. მათთან ერთად სცენაზე მედოლე გიორგი ონიანი და ჩელისტი ალექსეი სოლონოვიჩი იქნებიან. ალექსეი ორკესტრის ახალი წევრია და მისი დებიუტიც სწორედ ამ საღამოზე შედგება. Working in this orchestra for a year. მე მუშაობ ამ ორკესტრში ერთი წელია და ჩემთვის დიდი პატივია რომ მაესტრო მთხოვა დაუკრა მისი ერთ-ერთი პიესა. ეს იქნება ვალსი მისი ჩელო პროგრამიდან, რომელსაც ქვია მთვარის ცეკვები. ჩემი აზრით ეს ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი პიესაა ჩელოსთვის, რომელიც მომისმენია ბოლო დროს. მოსთვის ყველა განსაკუთრებულად ემზადება. ამბობენ რომ ეს მხოლოდ კონცერტი არ იქნება, ის იქნება განვლილი გზის ერთგვარი პროფესიული შეჯამება. 65 წელი თითქოს ცოტა არ არის, მაგრამ არც ბევრია დღევანდელი გადასახედიდან. ეს არის გარკვეულად შემაჯამებელი განვლილი აი ამ ცხოვრების განვლილი ეტაპის შემაჯამებელი კონცერტია და ძალიან მრავალფეროვანი და ესეთი განსაკუთრებული ფორმატით. ვახტანგ კახიძის 65 წლის საიუბილეო კონცერტი ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში 23 და 24 მარტს გაიმართება.